სიამაყით აღნიშნავთ, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი და სუვერენული, როგორც არასდროს, თუმცა გვესმის, რომ დამოუკიდებლობის შენარჩუნება დაკავშირებულია მუდმივ ბრძოლასთან. დღესაც ვართ მზად მთელი შემართებით დავიცვათ დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი. განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ იტალიაში ვიზიტისას. დიდი მნიშვნელობა აქვს ქართულ-იტალიურ ურთიერთობებს ვაფასებთ, რა თქმა უნდა, იტალიის როლს ჩვენი ქვეყნის განვითარებაში და ჩვენი სურვილია, რომ კიდევ უფრო გაღრმავდეს ურთიერთობები. და რა თქმა უნდა, გენერალური საკონსულოც ამ ყველაფერში ძალიან დიდ როლს შეასრულებს. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ორხრივი ურთიერთობების განვითარება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის საქართველოს ევროპული ინტეგრაციის თვალსაზრისითაც. შესაბამისად, გამოთქვათ იმეც, რომ ეს ურთიერთობები მომავალში უფრო მეტად გაღრმავდება. მთავრობათა შორის სამეცნიერო დაკითხვა, რომელიც უნგრეთში გაიმართება, როგორ დამოუკიდების შესახებაც და რა იქნება მთავარი გზამნიუტი სტრატეგია. თქვენ იცით, რომ საქართველოს და უნგრეთს ერთმანეთთან გვაკავშირებს განსაკუთრებულად მჭიდრო თანამშრომლობა. უნგრეთი არის საქართველოს განსაკუთრებული მხარდამჭერი, როგორც ჩვენი სახელმწიფოებრიობის განვითარების კუთხით, ასევე საქართველოს ევროპული მისწრაფეების თვალსაზრისითაც. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად განვითარება და რა თქმა უნდა, კომისიის ხდომა, რომელიც გაიმართება ბუდაპეშტში, ემსახურება ორხრივი თანამშრომლობის საკითხების განხილვას. საუბარი იქნება როგორც პოლიტიკურ თანამშრომლობაზე, ასევე ეკონომიკურ თანამშრომლობაზე და თანამშრომლობის სხვა საკითხებზე. მომავალშიც განსაკუთრებულ ყურადღებას დავუდგებთ ურთიერთობების განვითარებას. ამერიკაში ახალი ელჩი აგრევანის მიიღო, რა იქნება დავალება თაბარ-დარიაში, როგორ ფიქრობთ? რაც არის ურთიერთობების შეჩერებული სტრატეგიული პარტნიორობის თუნდაც აგრევანის გაცემა, ის რომ ეს პოლიტიკური სვლა როგორ გასულებს სპეკულაციებს, რომ ამერიკა არ აღიარებს საქართველოს ხელისუფლებას, ამაზე ნამდვილად იყო სპეკულაციები ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებთან დაკავშირებით და ამ კუთხითაც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველო მიიღო პრეზიდენტი აგრემანი ელჩის დანიშვნასთან დაკავშირებით და საქართველოს ძალიან მალე ეყოლება უკვე ოფიციალურად დანიშნული ელჩი, უკვე წარდგენება არის გაგზავნილი საქართველოს პრეზიდენტთან და ქალბატონი თამარ ტალიაშვილი, რომელიც არის გამორჩეულად ღირსეული კანდიდატი ამ პოსტისთვის, იქნება დანიშნული ელჩის პოზიციაზე. რაც შეეხება ამოცანას, ამოცანა არის აბსოლუტურად ცხადი. ჩვენ საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გვესახება ქართულ-ამერიკული ურთიერთობების განვითარება და ჩვენ პირველ რიგში საუბრობთ სტრატეგიული პარტნიორობის განახლების მნიშვნელობას. და უფრო მეტი ჩვენ ვაცხადებთ ღიად, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია სუფთა ბურთლიდან სტრატეგიული პარტნიორობის აღდგენა და უფრო მეტიც ჩვენ გვინდა, რომ კონკრეტული გზამკვლევით, კონკრეტული ამოცანებით აღდგეს სტრატეგიული პარტნიორობა. და რა თქმა უნდა, ეს არის ელჩის ამოცანაც, რომ დაარწმუნოს ამ ყველაფერში ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ღირებულებითი თანხმობის პირობებში ეს ურთიერთობები გადაიტვირთება და სტრატეგიული პარტნიორობა აღდგება. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ უნდა გავუსვათ ხაზი იმას, რომ ბრძოლა გრძელდება ახალ ადმინისტრაციას და Deep State-ს შორის და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ახალი ადმინისტრაცია იქნება სრულად წარმატებული ამ ბრძოლაში. რეალურად რა მიზანს ემსახურება მათი ვიზიტები ევროპის ქვეყნებში? მიზანი მუდმივად არის ერთი და იგივე, ეს არის საბოტაჟი. ხო, თქვენ გახსოვთ, ჯერ კიდევ როცა განიხილებოდა საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, მაშინდელი პერიოდიდან უკვე აქტიურად აწარმოებდნენ საბოტაჟს ოპოზიციის წარმომადგენლები. ამის შემდეგ საბოტაჟი გაგრძელდა განსაკუთრებით გასული 4 წლის განმავლობაში, როდესაც განიხილებოდა კანდიდატის სტატუსის საკითხი, როდესაც განიხილებოდა მოლაპარაკებების გახსნის საკითხი. ეს არის ჩვეულებრივი აგენტურა, რომელიც არის მუდმივად საბოტაჟით დაკავებული. აქაც ჩვენი ამოცანა არის ცხადი და ნათელი, ჩვენი მიზანია საბოლოოდ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. ვფიქრობთ, რომ 2030 წლისთვის საქართველოს ყველაზე მეტად იქნება მზად ევროკავშირში გასაწევრიანებლად და რა თქმა უნდა, აქაც მნიშვნელოვანია ურთიერთობების გადატვირთვა. რა თქმა უნდა, ოპოზიციის ვიზიტები არის მიმართული სწორედ საპირისპიროსკენ და ეს არის რამენერად, ეს არის ის, რომ მათ სურთ რამენერად ხელი შეუშალონ ურთიერთობების გადატვირთვას. ჩვენ ძალისხმევას არ დავაკლებთ, დანარჩენი დამოკიდებული იქნება, რა თქმა უნდა, ევროპული სტრუქტურების მიდგომაზე. ევროატლანტიკური ინტეგრაციაზე კი ნატოს სამეკავშირეობის განცხადებას ნახავთ. ცოტა წინააღმდეგობრივი ხაბარ არის იმის გათვალისწინებით, რომ ამ განცხადებაში ვკითხულობ, რომ 30 წელი ამ განუხრელად ხარს უჭერდა საქართველოს რეფორმებს და ერთგულები რჩებიან უქარის სამეცნიერო განცხადებებს, თუმცა რეფორმების ტექნიკის გამო ბოლო პერიოდში ლაკავშირად მოვისმენი იმედი და ზოგადად რჩება თუ არა დღის წესრიგში ევროინტეგრაცია, ევროატლანტიკური ინტეგრაცია. თქვენ იცით, რომ რაც შეეხება
ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ამ კუთხით საქართველოს ყველაფერი აქვს შესრულებული, აბსოლუტურად ყველაფერი, მაგრამ ასევე მოგეხსენებათ, რომ მეორე მხრიდან არის შეჩერებული საუბრები გაფართოებასთან დაკავშირებით. ეს არის შესაბამისად დღევანდელი მდგომარეობა. ნათლად აცხადებენ ნატოს წარმომადგენლები, რომ არც საშუალო პერსპექტივაში ისინი არ აპირებენ უკრაინის და საქართველოს გაწევრიანების განხილვას. ეს არის დღევანდელი მდგომარეობა. დანარჩენი ნახოთ, როგორ განვითარდება პროცესები. მადლობა.